გადავიდეთ ინტერნეტ სიახლეებზე, რამდენიმე ამბავი მოგიმზადეთ და ნახოთ ახლა. ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმმა მომამ საკუთარ ვებგვერდზე თავისი კოლექციის საკმაოდ დიდი ნაწილი, დაახლოებით 65,000 ექსპონატი გამოაქვეყნა. შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს ვებგვერდი. გვერდზე შესვლისას არის მთავარ გვერდზე სხვადასხვა არტისტის შემთხვევით შერჩეულ ნამუშევრებს ნახავთ, ბუნებრივია, თუმცა სპეციალურ პანელში ზემოთ თემატურად არის დახარისხებული სეგმენტები, აქ არის არქიტექტურა, დიზაინი, ფერწერა, ფოტოგრაფია, ვიდეო და მრავალი სხვა, ასევე კონკრეტული არტისტის ან პროექტის ძებნისველის არსებობს, სადაც შეგიძლიათ კონკრეტულ არტისტს მიაკვლიოთ. საკმაოდ დიდი მასალა, როგორც გითხარით, 65,000 ექსპონატი გამოაქვეყნა და კიდევ ერთი სიახლე მუზეუმი კომპანია Google-ის ცნობილ პროექტს Google Cultural Institute შეუერთდა, რომელიც მსოფლიოს მნიშვნელოვან კოლექციებს აერთიანებს და ონლაინ რეჟიმში მათ დეტალურად შესწავლის საშუალებას იძლევა. ცოტა ხნის წინ Google-მა მომხმარებელს ახალი სერვისის შესწავლაზე $3 ყიდულობ ვირტუალური რეალობის სათვალეს და მისი მეშვეობით ონლაინ, ასე ვთქვათ, დასეირნო მსოფლიო ცნობილ სამუზეუმო სივრცეში. ეს არის მომა, აქაც შეგიძლია იმოგზაურო, სხვადასხვა სივრცეში გადახვიდე, შეგიძლია სართულით შეიცვალო. ასე რომ ამ ვებგვერდის ლინკს ბუნებრივია ჩვენ Facebook გვერდზე გავაზიარებთ და შეგიძლიათ დაიკარგოთ მომაში. ისე ამონოთ, რა თქმა უნდა. კარგი, შემდეგი სიახლე იაპონელი მხატვარია, ესეთი ნაბუჩი ასაიმ, რომელიც შეეკრა კომპანია Intel-ს და მათთან ერთად ციფრული ტექნოლოგიები მაკიაჟის ხელოვნებაში გამოიყენა. შეგვიძლია ეს ვიდეო ჩავწოთ, ნახოთ. არტისტმა სამგანზომილებიანი გამოსახულების სახეზე პროექცირება დაიწყო, მოდელის ცხვირზე, პირზე, თვალებზე, ეგრეთ წოდებული ანიმაციური მაკიაჟი დაიტანა. სამუშაო პროცესის სამსახველი ვიდეო YouTube-ზე გამოაქვეყნა და ჩვენ შეგვიძლია მივადევნოთ ამ სანახაობას თვალი. ეს ერთობა იაპონელი ნაბუმიჩი ასაი ვირტუალური რეალობით და 3D გამოსახულებების პროექცირებით. შემდეგი თემა უკავშირდება ბრიტანელ მუსიკოს PJ Harvey-ს, რომელმაც ახალი კლიპი გამოსცა სიმღერაზე Community of Hope, რომელიც შესულია მის ახალ დაანონსებულ ახალ ალბომში The Hope 6 Demolition Project, რომელიც 15 აპრილს გამოვა, თუ არ ვცდები. PJ Harvey-ს სიმღერაში ვაშინგტონის შემოგარენში არსებულ სოციალურ უსამართლობასა და რასობრივ დისკრიმინაციაზე გააკეთა აქცენტი. ამან კი სხვათაშორის ამერიკელი პოლიტიკოსებისა და ვაშინგტონის ის მართველი ელიტის გაღიზიანება გამოიწვია. მაგალითად, კოლუმბიის ოლქის ყოფილმა მერმა ვინსენტ გრეიმ PJ Harvey მატყუ არად მოიხსენია და სიმღერას სულელური უწოდა. ხოდა ეს კლიპიც რეჟისორმა სიმუს მერფიმ ამ პოლიტიკოსების საპასუხოდ გადაიღო სპეციალურად დოკუმენტური ფილმის სტილისტიკით, სადაც ვაშინგტონელების ინტერვიუები ჩართო და მათ ათქმევინა რა და როგორ ცხოვრობენ, რეალობა დაანახა.